ნოემბერში ნიუ-იორკში დაგეგმილ კრისტის აუქციონზე ენერგეტიკული კორპორაცია AES Corporation-ის თანადამფუძნებლის როჯერ სენტის და მისი მეუღლის ხელოვნების ნიმუშების კოლექცია გაიყიდება. აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაცია საუქციონო სახლის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა და როგორც ცნობილია, კოლექცია მოიცავს პოსტიმპრესიონიზმისა და მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში შექმნილ ნამუშევრებს. Așa că ერიკვევა, რომ ხელოვნების ნიმუშები ქველმოქმედების მიზნით იყიდება და შემოსული თანხა არაკომერციული ორგანიზაციაზე Summit Foundation-ის ანგარიშზე გადაირიცხება და ორგანიზაცია, რომლის თანადამფუძნებელი და ხელმძღვანელი სწორედ როჯერ სენტია. Გენდერული თანასწორობის მიღწევის და დედამიწაზე ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების კუთხით მუშაობს და ეს არის დღეს, ასე ვთქვათ, მისი დაკავებულობის მთავარი საგანი. Კოლექციაში საერთო ჯამში 30-ზე მეტი ნამუშევარია. Romulta s-a întorcirebulebat, cine s-a aucționat sa hlis, cine s-a rimonat sa iubit, așa pa se pit sumcire, ormuz dat milion dolari, dolari și adgen, s-a hlis na viaro, n-am ușe urepșuri sa Paul Gogenis, da Joan Mitchell, izori și deuri, vaciori smainți, Gogenis mi-a ratat sa vazot, homuz dar roat els, așa s-a rulebuli, n-am ușe variaris, romulis gari doat, s-a aucționat sa hlis, da a hlobit, e cu cine roa milion dolari am de. Gegmaus da imedovnes. Aseve tskhadia saqoratrebova Michelis shedarebit tanamedroves 1999 tsels shekmnili usataoro abstraktuli diptikti, diptiki ukatsravat, romosats Kristis auktsioni amis 10-dan 15 million dollaramde afasebda imedovnes.